შეგიძლიათ გვაჩვენოთ არქიტექტურული, კონსტრუქციული და სარესტავრაციო პროექტები. გააქვთ ეს პროექტები? კონსტრუქციული შეთანხმების პროექტები უბრალოდ პროექტები. ჩვენ უნდა მერიდან დამოუკავებელი გადაწყვეტილებას მიმართოთ. თქვენ რაც შეიძლება გუანახეთ და მე რა რაც შევიტანოთ ესა დისკზე ხო გვაქვს გადაწყვეტილება არ არის საგიტოს და მოგაგები ხო არ არის საიდან არ მოგწონა რა არა ეს ამუშავებს ესო ადამიანს რა რეალურად რა შეხოდეს სიტუაცია ეს კარმერები უკვე ჩართულია ამიტომ ეს შეხოდა ჩათვალოთ რომ უკვე ხდება გაშვენეთ ის რაზეც ვენახავთ ოსიკაცის ნახონ და წამოგდანთ და გაქცევთ მეტი და გაგგიყვებით ისა რა ქვია ერთით უფრო ეს კამერები დააფიქსირებენ იმას რომ ესე იგი თქვენ გაქვთ ეს პროექტები და ჩვენ მაგალითად ვამბობთ რომ პროექტი არ არის რა რა ფაქტად დამკვეთი და კეთდება რომ თუ გაქვთ იძახით რომ კარგია დაფიქსირდება რომ კარგია ანუ რატომ ერთობა ძალიან მართლა ხო და თუ კარგი კეთდება აი თუ კეთესია აძლევთ რაღაცნაირი დესტრუქციული იმას აწესდა რა დესტრუქციული იყო გუში რაც ხდებოდა უკაცრავად და ფაქტად იკრას ხდება უროებით რო ჩამოამბია შენ რა პროექტები ვაჩვენებთ რომელიმე ნაწილის მაინც ბატონო არსებობს კლევით სამუშაოებს ნებართვა იქ ჭირდება შუქირება ჭირდება გეოლოგია აივნების ყველა დეტალები უნდა მოხსნილია დანომრები არ არის დანომრები ცი არ არის დანომრები აქვს ერთ დაახლოებით 30 წელს წინ გაკეთებული მენ დანომრის პროექტიც ვაქვს და ინვენტარიზაციის თითოეული ზედამხედველობას ვინცებს ადგილზე ვინ? ჩვენ დამკვეთი რა. რესტავრატორია. და დამკვეთი ვიკაც მოყავს რომელიც შეგდაფუნდა. გვაჩვენეთ. პროექტები გვაჩვენეთ. თუ პროექტები გაქვთ გვაჩვენეთ, რა პრობლემაა? ახლა მოიტანზე უნდა იყოს ყველა პროექტი დამკვიცებული. ეს შეძლებობა არ დაძლებულა. ეგრეთი სამუშაოები მიმდინარეობს ზუსტად იმისათვის, რომ ჩვენ ვცდილობთ არა მარტო ეხლა დეტალები ასეთ ძელია, ხო იქ არის რავალ ჯერ გადაკეთებული შენობა ჯერ კიდე თავის დროზე მე 70-იან წლებში ჩაუტარდა კიდე კაპიტალური რემონტი ბევრი ადგილებია რომელიც როდინდელი პერიოდის არის რაღაც ფიზიკატური აგურით არის ნაშენი რაღაცა ის აივნის მოაჯირები ზოგი ფანერის არის ზოგი ძველია და ასე შემდეგ ამის ყველაფრის დადგენისთვის ჩართული რაღაც ხალხი და მუშაობს იმისათვის რომ ეს ყველაფერი გამოსცეს რაღაცების მოხსნა არის უცებადი სახურავის ნაწილი ვერ ადიოდნენ იქ მუშები იმდენად ავარიულ მდგომარეობაში ბატონო წამო ის არ არის კვლევის სამუშაოები რა ის არის რემონტანის სამუშაოები ის რა ზონდაში არის აი უროთი აგრევე არაკვალიფიციური რესტავრატორი არისო ადგილზე არ კონსტრუქტორი მო მე რა ბოჭორიძემ რო თქვენთან თანამშრომლობაზე უარი თქვა ეგ თუ იცით და ის იბრალია რესტავრატორობა თუ იცით თუ ხართ ამის საქმის კუთხე ჩვენ ვიცით გაცნობებით ჩეულებრივი მუშები არიან რესტავრატორები უალდა მომარჯვებულები არის და საბუთი არ თქვა საბუთი არ ყოველი, აი, მარტივი თონი მას. კი. დასქვია შეიძლება არ ქონდა ეგ დანაშაული. ბანერი ხომ და იყოს გამოკრული ხოლმე. არა, ჩვენ ქონდა კანონის მიხედვით ასე არის. თქვენ იქ რაც მიმდინარეობს, არის უკანონობა ხა, რაც არ უნდა გითხრათ. პროექტები რო ქონდეთ გვაჩვენებთ. ვინ იღებს ამაზე პასუხისგებლობას? გითხრათ. თქვენ პროექტის არქიტექტორი თუ კომპანია ირაო მაგნატ გუგიაშვილი. აი თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ? გითხრათ. ვინ არის იქ რა ხდება? ეს არის დანაშაული. არნე სარესტავრაციო აფერი კარმენდინარო. დო ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი რესტავრაცია. არ გჯერა. არ გჯერა. თქვენი არ გჯერა. პირველ რიგში. უარი თქვა თქვენ თამაშობდა რა უყურე. რესტავრატორი მოგიყვარი მას იმას და დავეშაობდები თა ვინ არის აი რა ნუ დღეს არ არის სამუშაო დღე და აი კაცო არ ჩაბა მე რა გიქნათ მუშაო მე რა უარი თქო არ ვიცი დღეს თუ მე 3 დღეს თქვენ გესაუბრათ და გითხრათ რომ ნაგვის გარდა ხელი არახოთ არაფერს დანკას გუშინ გაუგზავნე პირადად მე ფოტოები და იმის მერე რაც ნახა ადგილზე რა ხდება დაწერა წერილი და გამოგიგზავნოთ ელექტრონული ფოსტით ნუ დღეს გუშინ მეცნობსაუბრებ თუ ის კაცო თუ